ფას ოტელე მაყურებლებო, მე მოვედი ქალბატონ მარინა დარასელიას სახლში. მინდა რომ სხვა რაკურსით დაგანახოთ ეს ქალბატონი. წამოდით. ქალბატონო მარინა! მოდი, ბაბუ, მოდი! შენ შემოგენე! როგორ ქალბატონო მარინა! რა ფორმაში ხარ? ბაბუ! აი სიცხეშიც კი დაგხვდა შენი თოვლის მამულა ბაბუ. აი მე შენ შემოგემლე. აი თოვლის მამულა ბაბუ, მომზადდი შენ შემოგემლე. აი ყველაფერს მოვიფიქრებდი. დედაიცოლე ბაბუ გაგიკვირდა ხო ამ სიცხეში თოვლის? ძალიან. თოვლის ბაბუას ხო სიხარული მოაქვს, ბედნიერება მოაქვს და აი სპეციალურად დაგხვდი ბაბუ თოვლის ბაბუი შენ შემოგემლე. მომზადდი ბაბუ შენ შემოგემლე, როგორ გამახარე. მეთმა დაგლოცოთ. იხარე და იძღეგძელე ბაბუ. ბაბუ, რამოდენიმე წლის წინათ გადავწყვიტე, რომ მოდი მეთქი ჩემს მეგობრებს, გავუკეთებ საჩუქარს, ბავშვებს მივუტან საჩუქარს მეთქი და გამედი მთელი ქუჩა გავიარე, შემოვიარე, ყველას მოვეფერე და ბოლოს ეხლა ხოთ თავის ბაბუს თავალევინეს ბაბუ, კარგად შეზახო შეგულევარ და ზოდა რაღაცა დავიარე ქუჩა, აი ეს თანისუფლების ქუჩა და გააჩერა პატრონმა. ხო, ვიფიქრე კაცო, პატრონმა რატო გააჩერა? მოვდივარ ძალიან ნორმალურად, არა ვარ თვა ისეთი თრალი. გავძადით ქალბატონო მარინა. ვიფიქრე კაცო, მაგრამ როგორ მიცამეთ ბავშვებო მეთქი? იქ აი ეს როცა ხლა არ მომიღია. მოკლედა გიცანეთ ქალბატონო, მიხვდით რომ საჯდებით გიცანეთ ქალბატონო მარინა, რომ ქალბატონი მარტო თქვენთან იხატოლის ბაბუ. შემოგებით და ქეგავაქალეს მერე მეგობრებთან, კიდე თავის მეგობრის ბავშვებთან. მოგიანდი ბატონო. საოცარი, საოცარი. ოღონდ ეხლა გამოიცვალეთ და მე მაყურებელს უნდა ბაჩვენო თქვენი სხვა რაკურსი. ახლა მე ბატონო მომძადი. კარგი. მომძადით ბატონო გია, მომძადით. აგერ მომძადით ბატონო. მადლობა ბაბუ, მადლობა. დიახ, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ოცნებები ხდება. 38 წლის წინ მე ვიყავი ზუგდიდის თეატრში და ვნახე სპექტაკლი მოლიერის ძალა და ექიმი. მთავარ როლს ექიმის სკანარელის ცოლს მარტინას თამაშობდა ქალბატონი მარინა დარასელია. ჩვენ მაშინ პატარები ვიყავით. ძალიან მინდოდა სცენაზე ასვლა, მინდოდა მსახიობებისთვის მიმელოცა, მაგრამ მე ეს ვერ შევძელი. წამოვედი და გადის წლები. მე ეს ოცნება ამიხდა. პირველი კითხვა მექნება ასეთი, თქვენი ოცნებები თუ ახდა? დიდი მადლობა დანოქია, რომ მომწანდით ჩემთან. ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ. ბედნიერი ვარ. სიმართლე გითხრათ, 38 წელია ხო ზუგდიდის თეატრში ვარ, ჩემს საყვარელ ქალაქში. და პირველი ჩემი როლი, აი თქვენ რო ახსენეთ, ჩემი პირველი დებიუტი იყო ძალა და ექიმი მოლიერის, სადაც მე მარტინას როლს თამაშობდი და ჩემი პირველი რეჟისორი იყო ანსორი გვაცაბია, ბატონი ანსორი. ჩემთვის ეს როლი იყო, აი როგორ გითხრათ, აი რომ ბედნიერი ვიყავი ბატონო გია, რომ ეს როლი ვითამაშე. გიცნობდათ სამეგრელო, გიცნობდათ ზუგდიდი და მე მთელმა საქართველომ გაგიცნოთ. დიახ. რა შეიცვალა თქვენ ცხოვრებაში? ჩემ ცხოვრებაში შეიცვალა ის, რომ ყველა გიცნობს, ყველა გეფერება. აი თუნდაც რო თბილისში ჩავდივარ ხოლმე, ხო? აი ჩემებთან რო ჩავდივარ დოლიცეზე, აი ვერ გავივლი რა, მაჩერებენ და მეუბნებიან. თქვენი ფანი ვარ. ანუ თქვენი ოცნებები ასრულდა? ასრულდა. ყველა? ყველა არა. რა არა გისრულდათ? რამე დაიცი ბატონო გია, რომ ზუგდიდის თეატრში ვარსკვლავი გახსნა. თქვენი? ძალიან მინდა. მართლა? ეს არის ჩემი ოცნება. რამე? როცა უკვე ასაკში რო ვიქნები, ეხლა არა, ჩემ თავს არ მიცემ ჯერ უფლებას. აი უკვე 70 წლის რო გავხდები. ეხლა რამდენი წლის ხართ? ეხლა აი მომავალ წელს გავხდები 60 წლის. ეს იგი წინ 10 წელია. დიახ. შეიძლება მანამდე გაგიხსნან. მერთმა გისმინოთ. იმიტომ რომ ზუგდიდის თეატრში ჯერ არავის არ გავხსნიათ. არავისთვის არ გავხსნიათ მსახიობისთვის. რატო მაგიწყლიათ თვალები? რა ვიცი, აბა, იმიტომ რომ წარმოვიდგინე რომ ასაკში რო ვიქნები, არ მინდა რომ დავერდე. არა. მინდა რომ ახალგაზრდა ვიყო. თქვენ გაქვთ ახალი თეატრი, მე როცა ვნახე უზარმაზარი, ულამაზესი შენობა. დიახ. და მინდა რომ გაიხსენოთ აი ძველი თეატრი და ეხლა ძალიან
ეხლა მართლა სასწაულს აი არაჩეულებრივ თეატრს გვიშენებენ და აკეთებს ქართულ ბანკი და ბატონი ბიძინა ივანიშვილი გვიშენებს ამ თეატრს და დარწმუნებული ვარ რომ განამარტო სამეგრელოში საქართველოში პირველი იქნება ეს უცხოეთის თეატრი. თქვენი ოჯახური მდგომარეობა ეხლა რატო გეკითხებით? იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი გიცნობთ და რო თქვენ ხართ უკვე ვარსკვლავი. მე სამწუხაროდ დაოჯახებული არა არ მყავს გვარი, ბავშვები არ გავთხოვილ ვარ. უბრალოდ ვერ გავთხოვდი, ალბათ ესე რატომ, რატომ? იცით რა, სიმართლე გითხრათ, წუნია იყავი? წუნია ვიყავი, იმიტომ რომ мама იყო მილიციის უფროსი, ბაბუა მყავდა კაკების უფროსი, ან მაშინ გახსოვთ კომუნისტების პერიოდში, რომ ვისი შვილია, მე ხას უსმენდი, განსაკუთრებით სამეგრელოში რომ ექიმი უნდა ყოფილიყავი. აა ეს აუცილებლად და აი სახიობი სიმათლე გითხრათ რომ ძალიან კომპლექსი ქონდათ მაშინ ვაი როგორ კაკუტარაზელია შვილი როგორ დაამთავრა თეატრო უსტი მსახიობი მე სხვათა შორის ექიმი ფიჭი მიყვარდა ძალიან მაგრამ არ ვიტყვი სახელთა ქვარს მაგრამ თელმა სამეგრელო მიცოდა რომ მე მიყვარდა ეს ფიჭი ძალიან თელმა სამეგრელო თუ იცით ეხლა თუ ისეთი აი იყო ექიმების შვილი თვითონაც ექიმი იყო და ექიმების შვილი იყო ძალიან მიყვარდა აი ფანატიკურად მიყვარდა მაგრამ თვითონ მე მას არ უყვარდი. აი როგორც დას ისე მიყურებდა და მე სიგიჟემდე მიყვარდა. უთხარით რომ მიყვარხარო. როგორ არა. და რა გითხრა? აი ვიგრძენი რომ აი არ მიყურებდა. იმ ღამეს ალბათ იტირეთ. ვიტირე, ძალიან მეტკინაკული და სამი წელი მიყვარდა ბატონოქია. როგორ უთხარით? როგორ უთხარი და ცოტა თრალი ვიყავი ცოტა. ცოტა თრალი. მიყვარდა დალევა? ძალიან. მართლა? სახელებს უყარცელი დალევა. მითხარით, როგორ უთხარით? დალიეთ და მე გავლე და მე უთხარი გოგა, მე უთ. აი, გამწავნცდა გოგა. მე შე ძალიან მიყვარხარ მეთქი. ხო და გრძნობდა რომ მიყვარდა. ნერვიულობდით? თუ ნასვამი იყავით? არა, არა, როგორ ამ ნერვიულობდი, მაგრამ სულცილობდი ხოლმე რომ მის მეგობრებს უახლოვდებოდი ხოლმე მის წრეში, აი მეკო ექიმები, ვეპატიშებოდი სახლში, მოდიოდნენ. იყავით ერთ ამბავში? თუ აი სულ ერთად თან ახლა მსახიობები, იმიტომ რომ თეატრის მსახიობები ძალიან მეგობრობთ ექიმებთან და ექიმებს მეგობრობენ ჩვენთან და სულ სხვა სამყარო იყო. ძალიან მორიდებული, სიტყვა ძუძი ადამიანი და ამ დროს მიხო სულ სხვანაირი ვიყავნა. რატომ ხარ შემიყვარდა ეს? მე ვინ შეგიყვარდათ? და სტუდენტობის პერიოდში ბატონეკია, სტუდენტობის პერიოდში ხონდა გაგიმხელოთ. ალექსანდრე ბასილაიას ბიჭი მიყვარდა ანრი. მართლა? ანრისაც დასავით უყვარდით, არასოდეს არ მე არ არიცოდა რომ ეს მიყვარდა. და ზუგდიდში აი თქვენ წარმოიდგინეთ რომ ძალიან ბევრი საცმო მყავს. მეგობრ აი ძმაკაცები მყავს და ამიტომ ეთყობა აი ძალიან აი ეთყობა ჩემში ქალს ვერ ხედავენ ან არ ხედავენ არი პრანჭებით ხოლმე იცით რა არის სიმართლე გითხრა დიდად არ მეყვარს მესამე როდის ვინ შეგიყვარდათ ბოლოს ბოლო იყო მესამე მერე არა მერე არა მერე მართლა სერიოზულად არ ვინა შეყვარდა არა ვინ იყო მესამე მერე აი სტუდენტობა გითხარით გოგა გითხარით და ბოლოს არა არა მე არავინ არ მყარდა. არავინ, ხო? წყდებად გული ეხლა რომ ოჯახი არა გაქვთ. წყდება გული, იმიტომ რომ მაიც ოჯახი სულ სხვა არის. მიუხედავად იმისა, რომ დიშული გაზრდელი ყავს, დიშული შული გავზარდე, მაგრამ შენი ოჯახი მაიც სხვა არის. შენი მეუღლე მაიც შენი კედელია. იცით რა მაინტერესებს? მე დაკვირვებული ვარ და ძალიან ხშირად მინახავს, როცა თქვენ სადღაც შედიხართ, ხალისი, ოვაცია, თქვენ სულ აი ისეთ ხასიათზე ხართ, გინდათ რომ ვიღაც გააცინოთ, ძალიან თბილი ხართ სინამდვილეში. როცა თქვენ მიდიხართ სახლში და მარტო ხართ. როგორი ხართ? მარტო როცა რჩები, აი პატარა ბავშვი თავარ. აი მე ხედავდით ხო ასაკში ვარ. ძალიან პატარა ვიყავი, რომ დედა რო გარდამეცვალა, 9 წლის ვიყავი. ხო რამდენი წელი გავიდა მის მერე, ხო? აი დედა ძალიან მენატრება. мама ძალიან მენატრება. თუნდაც რომ 90 წლის რო ყოფილიყო, ხო დედა, რა ბედნიერებაა, როცა შვილს დედა ყავს. მაგრამ სამწუხაროდ დედა ძალიან ახალგაზრდა გარდამეცვალა, 99 წლის იყო. და სხვათაშორის დედა დადიანი მყავდა. ულამაზესი დედა. ბოლოს როდის იტირეთ? ბოლოს ვიტირე, გეტყვით ახლა. უხერხემლო რომ დაიდგა სპექტაკლი. ჩვენთან დაიდგა, სადაც შვილ მკვდარ დედას თამაშობდი. და როცა შვილი შვილს რო ტიროდი, აი წარმოვიდგინე რომ მართლა რო ჩემი შვილია.
და აი ამ წარმოსახვაში კი რაი რეალურად რომ ჩემი შვილი რომ მკვდარი იყოს აი იმ დღეს აი ძალიან ცუდად გავხდე ბატონო ქია ძალიან გამიცადე თქვენ დაამთავრეთ თეატრალური და ყველა სტუდენტის ოცნებაა რომ დარჩეს თბილისში და ძალიან ბევრი ყველაფერს აკეთებდნენ თქვენ წამოხვედით ზუგდიდში ჩერეთ იმიტომ რომ ზუგდიდელი ვიყავი მეორეც ერთი ლიმიტი წავედი მე ბატონისა შეგუდიამ გამიშვა მისი სული განათლოს ღმერთმა ჩვენი თეატრის დირექტორი ახლა კი გახლავთ მისი შვილი ჩვენი თეატრის დირექტორი ბატონი ზურა ბეკუტია და ჯერეთი არ ქონდა უფრო ორი წელი მაინც უნდა ყოფილიყავი და მეორეც ერთი მე ბედნიერი ვარ ინტერესუდიტის თეატრი ეს ჩემი ქალაქია მე თქვენ უკვე მეორედ გხედავთ ხან თეთრი ხელთათმანი გიკეთიათ ხან ახლა ეს იმიჯია თქვენი დიახ ეს მოდაშია ძალიან ხარ რა შავები მაცვია შავი ხალ წითლები რო გაცვია წითელი რა თქმა უნდა თეთრი თეთრი აი რა არის ისეთი როცა იტყვიან ხოლმე რომ წინ კიდე ერთ სიცოცხლეს მომცემს რა გინდა აი ბატონო ქია აი ჩემ გულში ზეხართ ახლა ჩემი უცნობი არის ბატონო ქია იერუსალიმში უცმიდეს ადგილას ჯვრის მონასტერში ვიარო და მაცხოვრის საფლავს რო ვეამბორო და პარალელურად იქ არის თეატრი ვიცი რომ იერუსალიმში არის ქართული თეატრი და არის აშტუტში ქართული თეატრი რო თუნდაც ის ორი წელი სანამ ცოცხალი ვარ რომ იქ ჩემი პროფესიით ვიმუშაო ეს არის ჩემი უცნობი მე ხო იცით რას ფიქრობ დიახ ხო უამრავი ხალხი მიყურებს დიახ ეხლა ვიღაცა გვიყურებს ისეთი ღვთისნიერი და ამბობს მე წავიყვან ქალბატონ მარინას მერთმა გისმინა და თქვენ აუცილებლად აი ამ გადაცემაში აგიხდებათ ეს სურვილი მერთმა გისმინოთ ბატონო ქია ეს იცით არის რომ 100 წელი რომ სიცოცხლე რომ მომიმატო და აი ძალიან მიდა ბატონო ქია აი მე გამახსენდა თემურ ციკლაურმა იერუსალიმში რომ იმღერა ეს სიმღერა და მითხრა რომ ეს სიმღერა წავიღიღინო თუ თქვენ მომცემთ რა თქმა უნდა ღვინო სვამდა დარდით თრები სული მტკივა მე ღმერთო ჩემო რა დავიბადე აღმა და ღმა ვეხეტები ღამეთ მეკცა დღე ვერაფერი მოუხერხე წლებს ვისაც ლოცვად დავეფიცე სორედი მან გამიმეტა მტრულად დამკრა სურქში დაანა მე ქრისტე ღმერთის მოღალატეს სორედ რომ არ გაიხარებს მოღალატე არ გაიხარებს არ გაიხარებს ქალბატონო მარინა ცრემლები მომადგა ეხლა თქვენ სიმღერაზე სიმღერაზე უფრო მეტად და რა თქმა უნდა ბატონ თემური უფრო მღერისავით სიმღერაზე მეტად თქვენი ემოცია მოვიდა ჩემთან მე მადლობას გიხდით ამ თვალებისთვის მადლობა თქვენ ამ გულწრფელობისთვის ძალიან მიყვარხართ და მე მინდა რომ თქვენ ყველა სურვილი შეგისრულდეს ძვირფას ოტელე მაყურებლებო ეს არის სხვა რა კურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად